Kompania Apple ma ახალი მობილური ტელეფონი iPhone 8 გამოუშვა. iPhone-ის მომხმარებლებს იგი 12 სექტემბერს წარუდგინეს. ტელეფონის ახალ ვერსიას გაუმჯობესებული აქვს კამერა და სხვა მრავალი ფუნქცია. აღსანიშნავია ისიც, რომ ბატარეა კაბელის გარეშე იმოხდება. ტელეფონს არ აქვს უმბრილა კი, შემქმნელებმა ისაუბრეს იმაზეც, რომ ახალი ვერსია ბევრად უფრო გაუმჯობეს და მის წინამორბედებს. როგორც გავარკვიეთ, iPhone-ის ბაზარზე ჩაშვების თანავე ტელეფონი ქუთაისშიც გაიყიდება. მოგეხსენებათ, ახლა კალიფორნიაში სტივ ჯობსის თეატრში იყო პრეზენტაცია ახალი iPhone-ის. შესაბამისად, იქ პრეზენტაციაზე ითქვა, რომ iPhone-ი გაყიდვაში გამოვა 21 სექტემბერს. შესაბამისად, ჩვენც ექსკლუზიურად გვექნება სექტემბერში, 21 სექტემბერს. ექსკლუზიური ფასი iPhone 8 5555 ლარი. ხოლო რაც შეეხება iPhone-ს, ექნება ფასი 9999 ლარი. რა თქმა უნდა, დაიკლებს სამის ფასები და ეღირება iPhone 8 1700 ლარიდან დაიწყება ფასები. გიგაბაიტების მიხედვით შესაბამისი ფასი ექნება, ხოლო რაც შეეხება iPhone-ს, იქნება 2500 ლარიდან. 20 სექტემბერს პრეზენტაციის გამოვიდა ახალი ვოჩი, Apple Watch სერია 3. ისიც რა თქმა უნდა წყალგამძლე არის. დაემატა ის ფუნქცია, რომ აქამდე არ ქონდა, ანუ სიმბარათის ფუნქცია, შეგვიძლია რომ სიმბარათი ჩავდოთ. iPhone-ი ინტერნეტთან დაკავშირებულ მულტიმედიურ smartphone-ების ხაზს წარმოადგენს, რომლის მარკეტინგს კომპანია Apple ახდენს. პირველი iPhone-ი 2007 წლის 29 ივნისს გამოვიდა.